საქართველოს აუმოდნოს ლაგოდეს აუმოდნოს ჩვენს მოსავალს ერთმა ერთიანი საქართველო ყოფილიყო გაერთიანოს რომ ხალხმართი და ბედნიერი არ იყოს საქართველოს აუმოდ ჯო რომელი სოფლებია? ლელია. ჯვადი ხაბაბი. ეს არის ლულა ხაბაბი აზერბაიჯანში. ა გამზადებული რა? ლულა ხაბაბი. ანუ კუთხეების მიხედვით აი რაკონები გავხლავან აქეთ იმერები იქი კახელები 20000 ლარია გამოყოფილი ზრუნულად აი აქ რაც ხედავ ყველაფერი შეძენილია საკრებულო გამოიყო თანხები როგორც ნაოდ აი ასული საუბრობა ალბათ გავხდი რაღაცა პატრიოტიზმი და გაიათაურობის და რა ვიცი, ოცა ყველა ლაგოდეთ, ყველა ქართველს.